მშვიდობისა, მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, მოვისმინეთ ეკათი თანაშვილის მიერ მომზადებული სიუჟეტი და ახლა უკვე დრო არ რომ წარმოგიდგინოთ ჩვენი სტუმარი, რომელიც პირდაპირ ეთერში Skype-ის მეშვეობითაა, კახაბ ხაკაძე, ფოტოგრაფიის ასოციაციის პრეზიდენტი, თუმცა ვიდრე მას გავესაუბრებოდეთ, ჯერ მინდა გითხრათ თუ რასთან დაკავშირებით ხდება ეს ჩვენი საუბარი. ესე იგი, დღეს 19 საათზე პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკაში საერთაშორისო ფოტოსალონის ჯორჯი ანდრაგო 2016-ის გამარჯვებულთა დაჯილდოების ცერემონიალი გაიმართება. ჩვენ კი ახლა ბატონი კახასგან გვინდა გავიგოთ, თუ ვინ იღებდა სწორედ ამ გამოფენაში მონაწილეობას, რა იყო წარმოდგენილი, მოკლედ ყველაფერი სწორედ ამ კონკურსის ირგვლივ. დილა მშვიდობისა, მოგესალმებით. ბატონო კახა. გამარჯობათ, მოგესალმებით, დილა მშვიდობისა, მივესალმებით თქვენს მსმენელს პირველ რიგში, თქვენ მოგესალმებით. დიდი ხანია ჩვენთან არ ყოფილხართ სტუდიაში, ამიტომ აი Skype-ით გეკავშირდებით. მინდოდა აღმენიშნა და მე გადავიფიქრე. ამიტომ მე აღნიშნე. ბატონო კახა, მოდით გითხარით ჯორჯი ანდრაგო 2016, რას მოიაზრებს, ვინ იღებდა მონაწილეობას და როგორი იყო წესები, აი არ ვიცი, ყველაფერი მის ირგვლივ. Ну, ეს კონკურსი ახლავს საერთაშორისო ფორმატის და ჩავატარეთ წელს პირველად საქართველოში. პირველად ჩვენი ორგანიზებით, ანუ ჩვენ ადრესს მივიღია მონაწილეობა საქართველოს ფოტოგრაფთა ასოციაციას, მაგრამ როგორც პარტნიორს ისე მივიღია მონაწილეობა და ამჟამად უკვე ჩვენ თვითონ ვიყავით ინიციატორები. და რადგან ჩატარდა ეს როგორც საერთაშორისო ფოტოკონკურსი და ის მხარდაჭერილი იყო პატრონაჟი, რასაც ქვია, ფიაპის მიერ, ფიაპი გახლავთ მხატვრული ფოტოგრაფიის საერთაშორისო ფედერაცია, ძალიან ცნობილი ავტორიტეტული ორგანიზაცია და ვინაიდან მისი პატრონაჟით მიმდინარეობდა ეს კონკურსი, იყო ყველა შესაბამისი რეგლამენტი, რაც ასეთი ტიპის კონკურსებს ახასიათებს და შესაბამისად ჩვენც ეს რეგლამენტი დავიცავით, როგორც წესი და რიგია ისე. ეს ნიშნავს იმას, რომ ჟიური გახდათ ასევე საერთაშორისო, უნგრეთის და უკრაინის და საქართველოს ფოტოგრაფები იყვნენ ჟიურში შემადგენლობაში. მონაწილეობას იღებდა, ეხლა ზუსტად გეტყვით, რომ ციფრიც კი არ შემეშალოს, 59 ქვეყნის 358 ავტორის 5347 ფოტო. უხ, წარმომიდგენია რა დღეში იქნებოდნენ ადამიანები, რომლებმაც შეარჩიეს ბოლოს გამარჯვებულები. დიახ, აქედან აქ როგორ არის ახლა კონკურსის წესიცით? აქედან ხდება დაშვება ფოტოების, ანუ დაშვებული იქნა 1486 ფოტო. დაშვებული რა, წინასწარი გადარჩევით, ანუ ასე ვთქვათ, რომ ხო რაღაც მასა შემოსული ხო რაოდენობა, აქედან ხდება საუკეთესოების გამოყოფა. ჟიურის შეხედულებით, რა თქმა უნდა, თორე ისე ბუნებრივი არის, ყველა ფოტო საუკეთესოა. მერე ამ გამოყოფილი ფოტოებიდან ხდება უკვე დასხდება ეს ჟიური და მიმდინარეობს ჯაბა, ასი განხილვა, აბა რომელი, როგორ, რატომ, მათი შეხედულებები, შედარებები და ასე შემდეგ, როგორც ხდება ხოლმე. და აქედან შეირჩა 52 ფოტო, ესე იგი წარმოიდგინეთ 5347 ფოტო და საბოლოოდ ჯამში 52 ფოტოს ავტორი დაჯილდოვდება დღეს აღამოს უკვე შესაბამისი პრიზებით, ამ კონკურსის პრიზებით. და ახლა რა თქმა უნდა, 52 ფოტოს 52 ავტორი არ გვყავს აქ, იმიტომ რომ დაჯილდოვდება 29 ქვეყნის წარმომადგენელი, ანუ 29 ქვეყნიდან არის ჩვენი ავტორები და საქართველოდან ნამდვილად არ გვყავს, ადგილზე გვყავს საქართველოს საქართველოდან გამარჯვებული, მაგრამ დანარჩენებიდან ცოტა რთულია, ამიტომ როგორც წესი ასე ხდება ხოლმე ასეთი ტიპის კონკურსებში, როგორც წესი მათი ჯილდოები შესაბამისად გადაიგზავნება უკვე თავიანთ მფლობელებთან. ადრესატამდე მივა მაინც. რა საკვირველია, ადრესატამდე მივა, აბა როგორ არ მივა? აუცილებლად ასევე ადრესატამდე ასევე მიდის კატალოგი, რომელშიც თავმოყრილია უკვე ამ კონკურსის შემაჯამებელი
ფოტომასალა და სტატისტიკური მასალა, იქ არის მოხსენიებული ყველა ავტორი და შესაბამის ჯილდოებს მიიღებთ. ჯილდოები არის სხვა და სხვა. აქ არ არის, მე უნდა გითხრათ ეს აუცილებლად, რომ ასეთი ტიპის კონკურსებში, როგორც ჩვენთან არის მიღებული თითქმის ტრადიციად ქცეული, რომ პრიზებად არის ფოტოკამერა, იქ შტატივი, ახლა ბოლო პერიოდში კიდე აქტიურია მობილური ტელეფონები, პრიზებად ასეთი რამე საერთაშორისო კონკურსებში არ არის. არ არის იქ არანაირი არდაგვარი შტატივები და ფოტოაპარატები პრიზებად, მაგრამ იქ არის ოქროს, ვერცხლის, ბრინჯაოს მედლები, ასევე არის საპატიო ბაფთები და არის გულსაბნელები. ეს არის ყველაფერი ძალიან ძალიან მაღალი სტატუსის მქონე. აი მაგალითად, ჩვენი მხრიდან, საქართველოს მხრიდან, ხო, სულ გაიცა აი ამ კონკურსის პირობებში გაიცა 4 ფიაპის ოქროს მედალი. კი ბატონო. ასევე 6 საქართველოს 3 საქართველოს ფოტოგრაფთა ასოციაციის ოქროს, 3 ბრინჯაოს, 3 ვერცხლის, 3 სალონის ოქროს, 3 სალონის ვერცხლის და 3 სალონის ბრინჯაოს მედლები და ეს მედლები არის გაცილებით წონადი ვიდრე შტატივი და ფოტოაპარატი. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. ამას იქნება მინდა ვისარგებლოთ თქვენი ეთერის საშუალებით და ყველა ფოტოს მოყვარული, ფოტოგრაფიის მოყვარული და ზოგადად კარგი საინტერესო ფოტოს მოყვარული მინდა მოვიპატიჟოთ თქვენს ასევე გულიდასულით გეპატიჟებით პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკაში 19 საათზე. გაიხსნება აი ეს მშვენიერი გამოფენა, სადაც გამოფენილი იქნება ეს ფოტოები. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. დასწრება თავისუფალია, როგორც ვთქვით, ასე რომ ნებისმიერი მოყვარული შეუძლია მიბრძანდეს და იხილოს უფრო მეტი ამ შესახებ. გემშვიდობებით, მადლობა ჩართვისთვის. ჩვენს ვენელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ ჩვენ ბატონ კახაბ ხაკატეს ვსაუბრებოდით პირდაპირ ეთერში ფოტოგრაფთა ასოციაციის ხელმძღვანელი გახლავთ ისახლე.